რაჭაში მომხდარი სტიქის გამო ნაციონალური მოძრაობა შინაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში ინტერპელაციის წესით იბარებს. პარტიის ვახტან გომელაურთან ხუთი შეკითხვა აქვს, რომელიც ძირითადად სტიქის უმძიმე შედეგებზე რეაგირებას ეხება. ხელისუფლების ოპონენტებს აინტერესებს წლების წინ გაკეთებული განცხადებების ფონზე, რატომ არ იყო ადგილზე ადრეული გაფრთხილების სისტემა დამონტაჟებული და რატომ არ მიმართა მთავრობამ სამშობლო ოპერაციაში დახმარების თხოვნით მეზობელ ქვეყნებს. ოპოზიციური პარტიების დღის წესრიგში რჩება დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნაც, რასაც მართველი გუნდი გამო მსვლელობისას მიზანშეწონილად არ მიიჩნევს. კომისიის შექმნის საკითხს ოპოზიციის ნაწილიც არ ემხრობა. სრულიად მოუმზადებელი იყვნენ და მაგაზე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვები უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ამხელა ბიუჯეტს აქვს შსსს. რა თქმა უნდა საჭირო არის, რომ ვიცოდეთ ეს ფული სად იხარჯება. ასევე რატო არ აგვაქვს დღემდე მონიტორინგის სისტემა, როცა უკვე 3 წელი არის, რომ ბიუჯეტში ვითომ წერია და ვითომ უნდა გქონდეს საწავიდა ეს ფული. ეს ამ ყველაფერზე კითხვები საჭიროა. ვიცი რომ იყო ძალიან დიდი ცდელობა მთავრობიდან, რომ ყველა პრობლემა რაც მოხდა, მაგას დაეფარათ. მაგიტომ არავინ არ ჩავიდა პირველი დღეს. ყველაფერი რომ გითხრათ, მე ნამდვილად არ მექნებოდა ასე ვთქვათ ინტერპელაციის ინიციატივა, იმიტომ რომ მე მაგალითად მგონია, რომ უფრო ლოგიკური იქნებოდა ჯერ თანმდევრობა ასე განვითარებულიყო კონკრეტული საკითხები, რომელიც წამოიჭრებოდა ამასთან დაკავშირებით, თუ წამოიჭრებოდა ამასთან დაკავშირებით მოგვესმინა მაგალითად სადეპუტატო კითხვები გაგზავნილიყო და შესაბამისად ამაზე მიღებული პასუხების მიხედვით ჩამოყალიბებულიყავით ინტერპელაციის საჭიროებაზე. მაგრამ რა გითვლიან ასე კოლეგები, რომ ინტერპელაცია მათთვის რელევანტური ფორმა, ეს მათი უფლებაა, შესაბამისად ეს ინიციატივა შემოვიდა და ამას მოქმედი რეგლამენტი წყვეტს. ინტერპელაციასთან დაკავშირებით მინისტრი მობრძანდება პარლამენტში და კითხვებს გასცემს დეპუტატთა მიერ დასმულ საკითხებს.